ახალციხის რაიონის დაბავალეს მოსახლეობამ შარშანდელი მოსავალი თითქმის მთლიანად გადაყარა ადგილობრივებმა ათასობით ტონა კომბოსტო ვერ გაასაღეს. დღემდე მოსავალს ვალელები უცხოეთის ძირითადად უკრაინის ბაზარზე ასაღებდნენ, თუმცა წელს უკრაინის ბაზარზე პროდუქციის გატანა ვეღარ მოხერხდა. ადგილობრივ ბაზარზე კი მოსავალი მთლიანად ვერ გაიყიდა. ახლა ადგილობრივები დახმარებას ითხოვენ. ხო შეიძლება ბიჭებო რომ ჯერჩვენი გასაღდეს ადგილობრივი და მერე შემოიტანოს თუ დააკლდა ჩვენ ქვეყანა ჩვენი პროდუქტი არ იყო კი ბატონო შემოიტანოს წინააღმდეგ ვინ არის არა ჯერ წინასწარ იმათი შემოაგ ჩვენი პროდუქტი წეს პატვალში არ იყიდება აი რა გეშველება ახლა თქვენ მითხარით ხალხმა 40 ტონა გადაყარა მეზობელი 40 ტონა გადაყარა არ სალი არ გაუყიდი 1 კილოგრამი არავინ დახმარება არავინ არ გწდება საკუთენ ეს სტიქია დაგვეწყო ჩვენ გასული წლიდან გასული წლის შემოდგომიდან ეს მიღებული მოსავალი ფაქტიურად მიწასთან გასწორდა ვალეს მოსახლეობა წელს სტიქიამაც დააზარალა ადგილობრივების მოსავალი ფაქტობრივად უამინდობის გამო სულად არის განადგურებული მოსახლეობა ამბობს რომ ადგილობრივთა ძირითად ნაწილ სამეურნეო კრედიტები აქვს აღებული თუმცა ვალელები შიშობენ რომ ამ კრედიტების დაფარვას ისინი ვეღარ მოახერხებენ სოფელში ამბობენ რომ სტიქით მიყენებული ზარალის ანაზღაურება ვალეში ჯერ ისევ არ დაწყებულა ცნობილია მხოლოდ ის რომ დაბაში სახლების გადასახურად საჭირო მასალა შეიტანეს მაგრამ ამ დრომდე ბრიგადები ჯერ ისევ არ შეუქმნიათ აღარც კიტრია და აღარც მამინდა სუ როიტყენ ამ ხეში მოშო რა არაფერ კაკალი იყო თუ თხილი იყო თუ ტყებალი სუ ბიცასთან გაათორლა აღარც კიტრი აღარც პომიდორი აღარც ლობიო კარტოფილი სუ წელიდან მოწყვიტა გადააგდო ფიზიკურად ადოქფარები არა ახცერა გააკეთე ჩაატარეს კლიანის სახურავები მიწასთან გასწორებულია სახურავები აი ცხოვრება რომ აღარ შეიძლება სადგომები პირუტყვის სადგომი სათავსოები მთლიანად მიწასთან გასწორებულია აი აღარ შეიძლება შეიძლება აი ვთქვათ რომ შიფერი თუ ერთ ადგილზე ამოიხრი და მორჩენილია ხო დამთავრებულია და შემოდის ახლა დახმარება შიფერით აგერ ვაწყობთ აქ ვალაგებთ